ხო, ჯარიმა არის რომ არ ჩაართო. გვეუბნებიან ხვალზე და 4 წელია ასე გვატყუებენ. ვიყავი, ახლაც ვიყავი მისული, მივალთ ერთ ორ-სამ დღეში. ორი-სამი დღე კი არა, არავინ არ ჩანს. ისეთი მდგომარეობა აქ, ყველაფერი გატეხილი მიწაზე და ბავშვები დადიან, საქონელი დადის და ვინ რამდენჯერ უთხარი, პასუხი არაფერი არა. ერთი არის მეორეჯერ მივალ, მეორეა და გავარკვევ და მივალ, გავაკეთებ და არ იქნა საშინელი რა. და რამდენი ხანია რაც ასე? რაც ეს დინძვალები რომ შემიიღეს იმის მერე. თვითონ დევნილთა კომიტეტმა თუ არ მისწერა ჩვენც ჩვენ არ კერძო კომპანია. ეს არის ეს კომერციული ორგანიზაცია. არ კაპიკს არ გაეშლს მას. თუ თვითონ არ მისწერა დევნილთა კომიტეტმა, რომ ის თითაზღარში ჩასახლებული დევნილები რომ გაამრცველიანოთ და ფული თუ არ გადაიხადა, კომპანია მაგას არ გააკეთებს. რა უნდა გააკეთონ ამ დევნილებმა, რომ მოიტანონ ფარქვიდან ისა ანუ საჯარო რეესტრიდან ამონაწერება, მის მიწა იმადია და დავყელე ხვალ.